მაგარად ხალხო, აი, ჩემი საუზმე. და დესერტი. ყავა უკვე დავლილი. ხინკალს ჭამს, ჭამ ხინკალს და ვიკლებ წონაში, ჭამ ბურგერებს მაკდონალდსის საკუთს და ვიკლებ წონაში. ჯანო კაილა ფაქტი. ჩემი სადილი. თინუსის კონსერვით, მაკარონი, ხახვი, ნიორი თინუსის ზეთში მოვთუშე, საფილო, თინუსის ხორცი, ორეგანო, შეურიე მოხაშული მაკარონი, მერე დავამატე კეთჩუპი, გარეთ ყობა, ყველის სოუსი და ცეზარის სოუსი. ნაკმა ყველი და სამიცაი ციტაკუნა. რაღაც მაკლი ატკო და კიტრები დავამატე. აი ახლა ის მინდა რომ გავსინჯო როგორია აუ რა მხოლოდ ღრიალები გავს აი კალორაჟი კალორიებს არ ვიცი, მაგრამ 514-ია. ა, შეიძლება გავს. ას. მოდი დღეს იყოს დიდი და ხვალე. ხვალე მიზონო ხვალეზე, ხო? ჩამოგარია. სვათქა ეშკებს ძალიან მოგეწონა. ჩამოგარია. მოკლედ ესეც ჩემი ვახშამი. ყავა, შავი ყავა, ამერიკანო. აა, ნალექიანი. და ეს ძალიან დიდი ხანი მინდოდა. აი ძალიან დიდი ხანი მინდოდა. მას მე რაც კალორიების დათხოვა დავიწყე, უზომოდ მინდოდა. და არ მემეტებოდა კალორიები. და რომ მინდოდა და არ მემეტებოდა, ეს ჩემი მინდა იზრდებოდა და იზრდებოდა. ხო და აი. ეხა მე ვიკლებ ინტუიციური კვებით. ლიუს ინტერვალური კვებით. ანუ ვჭამ ყველაფერს, რაც ჩემს სულს და გულს უხარია. მაში როცა მშია და ნაყრებამდე. და მხოლოდ გარკვეულ ინტერვალში ერთადერთი მომენტი ეგა. ალუბლიქარი? არა, ჟოლოთი. ჟოლოთი. სიმჟავე აქვს თავისებური. წავედი და ვტკბე.